მოგესალმებით მეგობრებო. რა იქნება მინი-ალბომის დღევანდელი რიგით მეოთხე ნახატის თემა? თემის თაობაზე რამოდენიმე მოსაზრება მქონდა და ამოვარჩიე სიუჟეტი, რომელიც დიდი ხანია მინდა დავხატო, მაგრამ ვერა და ვერ მოვახერხე რიგი გარემოებების გამო. მართალია, ამ სიუჟეტის სფერებში ხორცშესხმას დიდ ფორმატზე ვაპირებდი, მაგრამ ჩემი აზრით ის არც მცირე ზომაში იქნება ცუდი აღსაქმელი. მოდით ერთად ვნახოთ, როგორი გამოვა ჩემი ჩანაფიქრი ამ მინიატურულ ფურცელზე. კომპოზიციას ერქმევა იები და ქვები. ესკიზი დაწყებული მაქვს, როგორც ხედავთ. იები დაიკავებენ ფურცლის ამ ქვედა და ზედა კუთხესთან მიმდებარე სივრცეს. ყვავილებს შორის, შუა ნაწილში, საგანგებოდ დავტოვებ ადგილს ქვების ჩასახატად. ჯობია დავასრულო და დავაკონტურო ესკიზი, რომ უფრო თვალსაჩინო გახდეს იდეის ვიზუალური მხარე. პროცესის ყურებით თავი რომ არ შეგაწყინოთ, ვიდეოში მხოლოდ ნახატის დაკონტურების ბოლო მომენტს სავსახავ. თემა გამოიკვეთა და წინ ფერებით დამუშავება გველოდება. მართალია, ია ბევრნაირი ფერისაა, მაგრამ მე სურვილი მაქვს ჩემს ნახატში მას ასეთი ფერი ჰქონდეს. ასე ვთქვათ, იისფერი. იისფერის და მწვანის არაჩვეულებრივი ჰარმონიის მაგალითს თვით ბუნებაში ვხედავთ. მიუხედავად იმისა, რომ ვაპირებ ფერით დამუშავების მცირე ფრაგმენტები გაჩვენოთ, პროცესის მიმდინარეობა მაინც გასაგები იქნება. და აი, ჩვენი იები გაცოცხლდნენ. ეხლა კი ქვების ჯერია. ეს კომპოზიცია ჩვენი ლამაზი ბუნების პატარა ფრაგმენტს ასახავს. კენჭების გროვასთან ნაზი იები შეჯგუფულან. ასეთი სურათის ნახვა ყოველთვის შეიძლება ტყეში ან ბაღში. ეხლა მეგობრებო, აკინძვისთვის განკუთვნილი სივრცის დეკორირების რიგია. ორნამენტში, რომელიც მასზე მინდა დავიტანო, შეიძლება იყოს როგორც გეომეტრიული, ასევე მცენარეული მოტივები, იმის და მიხედვით, თუ რას მივიჩნევ ძირითადი კომპოზიციისთვის შესაფერისად. დავხატავ ესკიზს, დავაკონტურებ და გაჩვენებთ რა გამოვიდა.
როგორც ხედავთ, ბორტის დეკორი იების და ქვების თემას ეხმიანება. ნამუშევრის დასრულებულ სახემდე ეხლა უკვე სულ მცირე დრო გვაცილებს. ეს მინიატურა ჩემი დიდი ხნის ნანატრი სიუჟეტით უკვე ჩვენი მომავალი მინი-ალბომის წევრია. წევრია თქო, იმიტომ ვამბობ, რომ ამ ალბომს ნახატების პატარა ოჯახად განვიხილავ, რომელიც სულ უფრო და უფრო გაიზრდება ახალი სიუჟეტების პერიოდულად შემატების გამო. ოჯახის შემდეგი მეხუთე წევრის თემატიკის საიდუმლო კი შემდეგ ვიდეოში გაიხსნება.